105 გარდაცვლილი ავიაკატასტროფას პაკისტანში ბორტზე მყოფი მგზავრებისაგან ვერავინ გადაურჩა სამგზავრო თვითმფრინავი კერძო კომპანია Air Blue-ს ეკუთვნოდა და რეის კარაჩიდან ისლამაბადისკენ ასრულებდა. Pakistanis dedakalak Islamabadtan akhlos samgzavro tvitmrinama romlis bortzets 152 adamiani imqopeboda katastrofa ganitsada. Avialineris bortze mqopi arts-ert imgzavri ar gadarcheniula. Androsis qola dagopulis xedari ukenapovnia. Samgzavro tvitmrinavi romlis Pakistanis kerzo kompania Air Blue-s ekutnoda Islamabadtan akhlos mtepshi chamovarda. Aviakatastrofasan dakavshirebit gamozieba daitsqo. Avialineris shavi qutebi ukenapovnia. Pakistanis informatsiis ministrma Gamar Zaman Khairam ganatskhada rom avialaineris shavquts analizi chautardeba. Chven uqve aghmovachines chaviquti da gamoziebas vazarmoebt. Imedi gvaqs rom shaviqutis gaanalizebis shemdeg aviakatastrofis mizes natsilobri mains davadgen. Aviakatastrofis zusti mizezebi jerjerobit daudgenelia, magram gavrtselebuli versiit is shesazluva tsut khilvadobas ukavshirdebodas, rats zlierimanisma gamoitsvia. Tvitmrinavi romlis bortzetsat 156 mgzavrda ekipajis 6 tsevri imqopeboda Karachidan Islamabadshi akhortsielebda reis. Islamabadis aeroportshi aviakatastrofis dros daghopuli adamianebis sasozarkoteli natasaobi da akhloblebi mati daghopuli natasaobis shesakheb informatsias ezeben. ჩვენ სათანადო ინფორმაცია არ გვაქვს. ჩვენ უბრალოდ დაღუპულების სიამოქცეს და სულეს არის. არ ვიცით არაფერი იმის შესახებ, თუ რატომ მოხდა ავიაკატასტროფა. თავიდან გვითხრეს გადარჩენილები არიან, მაგრამ ეს ინფორმაცია სამწუხაროდ არ დადასტურდა. ისლამაბადის სამედიცინო მეცნიერების ინსტიტუტის მთავარი ექიმის ინფორმაციით, დაღუპულების ცხედრების იდენტიფიკაციის პროცესი გრძელდება. ჩვენ ტანსაცმლით და სხვა ელემენტებით იდენტიფიკაციაზე ვმუშაობთ. როგორც კი რაიმე მნიშვნელობას დავადგენთ, აუცილებლად შეგატყობინებთ. დაღუპულებს შორის პაკისტანის ახალგაზრდული პარლამენტის 6 დეპუტატია. პაკისტანმა ევროკომისიისაგან მწუხარების ოფიციალური წერილი უკვე მიიღო. კალიფორნიის შტატში ხანძარი უკვე დასახლებულ პუნქტს მიუახლოვდა. 40 სახლი დაზიანდა და საფრთხე კიდევ 150 შენობას ემუქრება. უსაფრთხოების მიზნით ოლსვესტ რანჩის მოსახლეობის ევაკუირება გახდა საჭირო. ცეცხლის ჩასაქრობად 200 სახანძრო ბრიგადა დღის განმავლობაში მუშაობს. მობილიზებულია ვერნფრენების კალიფორნიის სამხრეთ-აღმოსავლეთ ნაწილში კიდევ ერთი ხანძარი მძვინვარებს, რომელმაც დღის საფარი მთლიანად გაანადგურა. ჰაერის ტემპერატურა მოსკოვში რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. დღის განმავლობაში მოსკოვში ტემპერატურა 37.3 გრადუსს აღწევს. უჩვეულო სიცხე ქვეყანაში ივნისის შუა რიცხვებიდან დაიწყო, მას შემდეგ ჰაერის ტემპერატურა 30 გრადუსზე ქვემოთ არ ჩამოსულა. მოსკოველები და ტურისტები ქალაქის შადრევნებთან გაგრილებას ცდილობენ. სინოპტიკოსების პროგნოზით ჰაერის ტემპერატურა რუსეთში პარასკევს მხოლოდ ერთი დღით დაიწევს. ამ დღეს წვიმაა მოსალოდნელი. 36-38 გრადუსი, ამის შემდეგ კიდევ რამდენიმე კვირას გაგრძელდება. ძლიერი სიცხის გამო მოსკოვთან ახლოს ტორფის ჭაობი ცეცხლი გაუჩნდა. ყვალმა დედაქალაქის ყველა რაიონს მიაღწია. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი დევიდ კემერონი ორდღიანი ვიზიტით ინდოეთში ჩავიდა. კემერონთან ერთად ინდოეთში დიდი ბრიტანეთის მინისტრები და ბიზნესმენები იყვნენ. ვიზიტის მიზანი ორ ქვეყანას შორის უფრო მჭიდრო სავაჭრო ურთიერთობების დამყარებაა. დევიდ კემერონმა ქალაქი მანგალორი მოინახულა, რომელიც ინდოეთის ახალი ტექნოლოგიების განვითარების სფეროში ლიდერად ითვლება. ვიზიტის ფარგლებში ორ ქვეყანას შორის 660 მილიონი დოლარის ღირებულების ხელშეკრულებას მოეწერება ხელი. ხელშეკრულების თანახმად ინდოეთი ბრიტანეთისაგან 57 სამხედრო თვითმფრინავს იყიდის. ინდოეთსა და ბრიტანეთს შორის სავაჭრო გაცვლა გასულ წელს 11 მილიარდი ფუნტის სტერლინგი შეადგინა. ესპანეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ებრაელ კოლეგას ავიგადორ ლიბერმანს შეხვდა. მიგელ ანხელ მორატინოსი ისრაელში სამუშაო ვიზიტით იმყოფება. შეხვედრაზე მხარეებმა ორი ქვეყნის ურთიერთობები და სამომავლო გეგმები განიხილეს. როგორც მორატინოსმა აღნიშნა, ისრაელისა და პალესტინის მოლაპარაკებების ყოველგვარი წინაპირობის გარეშე ახალ ეტაპზე უნდა გადავიდეს. მხარეებმა კი კონსენსუსის მისაღწევად ყველაფერი უნდა იყონ. ესპანეთის პრემიერმა იმაზეც ისაუბრა, რომ პირდაპირი მოლაპარაკებები ორივე მხარეს ინტერესებს ემსახურება. ისრაელის საგარეო წყების ხელმძღვანელის განცხადებით კი მოლაპარაკებების ეს ფორმა ისრაელში სამშენებლო პროცესების შეჩერებას არ უნდა უკავშირდებოდეს. არგენტინის ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებით დიეგო მარადონა არგენტინის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი აღარ იქნება. დროებით მარადონას ადგილს სერხიო ბატისტა დაიკავებს, ხოლო ვინ იქნება მსოფლიოს 2014 წლის ჩემპიონატზე არგენტინელთან მთავარი მწვრთნელი, ეს ჯერჯერობით უცნობია.
Diego Armando Maradona არგენტინის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელი აღარ იქნება. ამის შესახებ გუშინ გამართულ პრესკონფერენციაზე არგენტინის ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენელი ერნესტო ჩერკის ბიალონ განაცხადა. მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატის მეოთხე ფინალში გერმანიასთან 4-0 მარცხის გამო არგენტინელების მუნდიალზე მონაწილეობა წარუმატებლად ჩაიდო. თუმცა ამის დამიუხედავად ქვეყნის პრეზიდენტინად აწყებული ყველა ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა დიეგო ყოფილიყო ქვეყნის პირველი გუნდის მთავარი მწვრთნელი. მათ დიეგოს 4-წლიანი კონტრაქტის შესთავაზეს. მაგრამ მარადონამ თავისი პირობები წარმოაყენა. მისი თქმით მას უნდა გადაეცოდათ, ვინები უნდა ყოფილიყვნენ ეროვნული ნაკრების სამწვრთნელო შტაბში. სწორედ ეს გახდა დიეგო არმანდო მარადონას გათავისუფლების მიზეზი. არგენტინის ფეხბურთის ფედერაციის თითოეულმა წევრმა ერთიანად გადაწყვიტეთ, რომ დიეგო მარადონასთან კონტრაქტი აღარ გაგვეგრძელებინა. ირლანდიის ეროვნულ ნაკრებთან დაპირისპირებაში, რომელიც 11 აგვისტოს გამართება ჩვენს გუნდს სერხიო ბატისტა ხელმძღვანელებს. ხოლო ვის დანიშნოთ გუნდის მთავარი მწვრთნელად ეს ჯერჯერობით უცნობია. მარადონამ არგენტინის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის თანამდებობაზე 21 თვე იმუშავა. მან გუნდი სამხრეთ აფრიკაში გამართულ მსოფლიოს 2010 წლის ჩემპიონატზე გაიყვანა. არგენტინამ ჯგუფში გამართული სამივე შეხვედრა მოიგო. შემდეგ იყო მეორე ფინალი, სადაც არგენტინის ნაკრებმა მექსიკის ნაკრები დაამარცხა. მეოთხე ფინალში კი არგენტინა გერმანიის ეროვნულმა ნაკრებმა დაამარცხა 4-0. უკვე დაწყებულია ლაპარაკი მარადონას შემცვლელებზე. ერთ-ერთი მათგანი ალეხანდრო საბელია, რომელმაც გასულ წელს ესტუდიანტეს კოპა ლიბერტატორესი მოაგებინა. ერთ-ერთ მთავარ კანდიდატად მოიაზრება წარსულში არგენტინის ეროვნული ნაკრების მოთამაშე დიეგო სიმეონეს. იგი ბოლოს სან ლორენსოს მთავარი მწვრთნელია, საიდანაც გაზაფხულზე გაათავისუფლეს.